ეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ვანელი გურული წარმომავლობით. შეეგებეთ მომღერალი მსახიობი და რადიო წამყვანი ლაშა რამიშვილი, აპლოდისმენტები. კიდევ ერთხელ. ასე ქუთაისლებში თუ შემოვცურდებოდი ვანელი კაცი, ნამდვილად არ მეგონა შენი ჯერი. გამძანდი. არც ჩვენ არ გვეგონა. მაცალე, მაცალე. დედა რა кай ჩასაჯდომია ბიჭო ამ პრესოში შენი ჯერი. არც ჩვენ არ გვეგონა ჩემოლაშიკო. ხო, რა ვიცი. მაგრამ ასე ვთქვა, ნიჭიერებას და მეგობრობას რა უთხარი მე? პარადოქსია, სხვათაშორის ქუთაისელთან ახლა ვანელი რომელიც ხო ქუთაისელი ახლა უცებ გამახსენდა ხალვათად. ქუთაისელი ვანში ჩავიდა საქმეზე და საბურავი დაეშვა. ხო. დაბერა გამოვიდა, გამოცდა ვანს, დაუშვა და თავიდან დაბერ არც აერი არ მინდა ამაზე. ლაშა, როგორ ახარ თქო არ კითხა, იმიტომ რომ კარგად ხარ, განწყობა კარგია. არ ნახულად, რას ამბობ, ასეთ საოცარ სიტუაციაში ფანტასტიკურ ბენთან არაჩვეულებ ჩემი ყველაზე საყვარელ ბენთან ერთად და რა ყველაზე მთავარია ქუთაისელთან ღმერთო კარგად მიმიყვანეთ, ეს სახში საღმოლოდნენ. შეგენაცვალე, ჩვენ ძალიან გვახარებს, რა თქმა უნდა, შენი სტუმრობა. იმრავლეთო, ჩვენ მეგობრები ვართ, საკმაოდ კარგახანია და მიხარია რომ აქ ვარ. აქ ხარ, აქ ვარ მეც და შენც. ლაშა, გურული გვარი გაქვს. კი. და ვანელი წარმომავლობით. მკურნალობ. გეფიცები პირველად ვნახე, სხვადასხვა გვარის და წარმომავლობით ადამიანი, აი თუ ვიტყუებოდე, მე არ ვიყო ქუთაისელი გიორგი გაბუნია, მართლა გეუბნები რა. ხო, ვიცი რა არის? ყველაზე მთავარი რა არის ამ დარგში? საიდანაც ჩვენი გვარია წამოსული გურიიდან. ერთი მთა ყოფს იმერეთში გადმოსასვლელ ადგილს, ხო? ანუ იქეთ და ეტყობა ჩემი წინაპარი, ხან იქით გადა, ხან იქით გადა, ხან აქეთ გადმოვიდა. შერჩა მე ვანს. მე შერჩა ვანს. ვანელები ხო ენამოსრებულები არიან ლაშა ძალიან. ქალები განსაკუთრებით. ქალები განსაკუთრებით და გურულების წრაფები. ხო. და ანუ ამ შემთხვევაში ვანელი გურული როცა ხარ, რა გამო ენამოსწრაფული ხარ? ენამოსწრაფული. მე ქალებს რატო გავამახვილე ხარ, თქვენი პროდიუსერი ერთ-ერთი კი არის ვანელი, მაგრამ ვანელ ქალს რო სიყვარულს უხსნი, აი რო ეთქვი რომ ძალიან მიყვარხარ და ხა ვანუ რა თუნდა უხსნა და ჩემო დაია შენ გენაცვალე, შენ ჩემი დაიკონე ხარ, შენი ჭირიმე, რაფერ მიყვარხარ, შენი ჭირიმე, შენ გენაცვალე, შენზე მზეამო, ანში რომ მზეამოდის ყორფელი ბნელდება თუ კი გარეთ არ ხარ, შენ გენაცვალე და იმას აქ საოცარი პასუხი, გეიცი ბიძია იქ გიდვარა რა ფთხლიშა ყავი ჩაქს ეს ხლავჭა გაგუბოვეს რატო ხო არ ვიცი აი ესეთი ისა გადმო ნაშტი არის. უნდა ცადო ეს. სხვადასხვა ფაქტი იყო ესეთი, მე მითხრეს. მასზე სტუდენტი რო ვიყავი, მაშინ სიყვარული აუხსენდი გოგონას და ვაიმე მე უთხარ როგორ მიყვარხარ და ზუსტად ესეთი ფრაზა იყო. სიტყვა გეიცი ბიძია იქ თუ არა რომ თქნიშა უკვას თავში ჩაქს ეს ხლავჭა გაგუბოვეს. აღარც მზე გინდო. აღარც მზე მინდო და აღარც მთვარე და აღარც ვანი. შენია. ლაშ. ესე იგი, წარმომავლობის ამბავი გავარკვი. კი ბატონო. მუსიკისა და დრამის სახელმწიფო თეატრის მსახიობი ხარ. ახალი თეატრის მსახიობი. ახალი თეატრის მსახიობი ხარ. აი, როდესაც ამ თეატრში ხელფასები იგვიანებს, დრამის თეატრად გადაიქცევა მხოლოდ ალბათ, ხო? ამლებს თამაშობ თვალში. მარტო. მარტო ამლებს თამაშობ თვალში. ლაშა. მომღერალი და რადიო წამყვანი ხარ ამავდროულად. ხო და აი მომღერლობა რატომ გადაწყვიტე, მაინტერესებს. ესე იგი იმდენი ისეთებს მოქონდათ სიმღერები ჩვენთან რადიოში, რომ ვიფიქრე მე ვიწყებ მეც და ამაზეც თუდა მოერ. არ ვიმღერ. ლაშა, ქუჩაში რო გცნობენ, ანუ ეხადათ გცნობენ ვიცი, მაგრამ რა უფრო გიხარია, როგორც მსახიობს რომ გცნობენ, როგორც რადიო წამყვანს თუ როგორც მომღერალს? ალბათ როგორც ვანელს. ვანელს როგორც ვანელი გიცნობენ. ალბათ როგორც ვანელს. გადაცემა, ერთ საინტერესო გადაცემა უნდა გავიხსენო, ღვინო დუდუკი ქალები. იყო. რომელიც მიყავდა ჩემო ლაშა. არ მითხრა ხა ხელფასსაც ვიღებდი გადაცემის საყვანაშიო, გაჩერდი ახლა. არ მითხრა ეგ. კი ბატონო, ღვინო დუდუკი ქალები. რატომ დაიხურა ეს გადაცემა? მეუღლემ გაგიგო თუ რა ამბავი იყო? ქალების ამბავი გაიგო მეუღლემ. ხო და. ძალიან საინტერესოა. ღვინის ამბავი ძმაკაცებმა გაიგეს და უჩვენოთ ეხა ღვინოს რო უჩვენოთ, ნუ დუდუკი ეხა მთელი ჩვენი რადიო დუდუკია და ქალების მეუღლისა და ჩემი მეგობრების ძალიან დიდმა წნეხმა განაპირობა ეს ამბავი და დავხურეთ გადაცემა. კი ბატონო. მოგზაურობა გიყვარს ასევე ჩემო ლაშა ძალიან. ხო და ნათქვამი მიგაქვს პეკინში ვჭამე ბაყაყი და ძალიან მომეწონაო. ხო, თემქაზე გააფუჭე სხვადასხვა ეს ბაყაყი.
ესე ერთი წლის უკან რომ ჭამდი ძალიან ისე კარგი აი ხა ჭამე ბოლოს და აღარ ვარ გოდა არ ვარ გოდა კათმის ხორცს გავდა გილდაში აკეთებდა გილდაში აკეთებდა კარგს ლაშა მუსიკალურ პროექტ მიმღერეს რამეს გამარჯვებული ხარ ეს უნდა ვთქვათ თიკა მახალდიანთან ერთად თიკა მახალდიანთან ერთად თიკა არ არის დღეს ჩვენთან ერთად მაგრამ ლაშა არის დღეს ჩვენთან ერთად ხომ ასეა კი ბატონო ხო და ამ ჩვენს მაყურებელსაც რომ უმღერო ერთი რამე ხომ არ იქნები წინააღმდეგ და აკაც რომ გამარჯვო დიდი სიამოვნებით მე გიმღერებთ ძალიან ლამაზ სიმღერას ახალისო სიმღერას ჩვენ თქვენს გადაცემასაც ძალიან მოუხდება რომელსაც საკმაოდ დიდი მოთხოვნა აქვს ჩვენს ტალღაზე და არა მარტო ჩვენს ტალღაზე ეს სიმღერა ზუსტად რადიო ჰოლდინგის მეშვეობით ჩაიწერა ქალი ვაერა ქალი მოგოებისთვის კი ბატონო დიდი მადლობა ჩემო კარგო და ყველაზე მთავარი მომეხმარებიან ჩემი პატარა მეგობრები ანსამბლი ლომისი ანსამბლი ლომისი მოგეხმარებიან კი ბატონო